სვანეთში მაშველებმა მდინარე ნაკრაში დაკარგული კიდევ ერთი მოზარდის ცხედარი იპოვეს. ინფორმაციას ამის შესახებ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში ადასტურებენ. მაშველები ძებნაშველის ოპერაციას მეოთხე დღეა უწყვეტ რეჟიმში ახორციელებენ. ნავთობსაგზო შემთხვევა ორმაი სოფელ ნაკრასთან მოხდა. სკოლის მოსწავლეები ჭუბერიდან ბრუნდებოდნენ, რა დროსაც მძღოლმა საჭირო ვერ დაიმორჩილა და ავტომობილი მდინარეში გადავარდა. სამაშველო ოპერაციას ართულებს ის, რომ მდინარის დონე ძალიან მომატებულია. ამასთან შემთხვევის ადგილი ახლოსაა მდინარე ენგურის შესართავთან, რის გამოც ძებნაშველის ოპერაცია ენგურშიც მიმდინარეობს. სამძებრო სამუშაოებში მაშველებს ადგილობრივებიც ეხმარებიან.